კათედრას იგებს საქართველოს ნაკრებ. ჩვენ აგვაგ ბურთი, ჩვენ ვათამაშებთ, ჩვენ მივიწევს სიმზიმაძე, გიორგაძე, ურჯულაშვილი, თოდუა. აი ერთხელ დაიგსა დაუბრუნდა სიმზიმაძე და სიმზიმაძის ლელო. სიმზიმაძის ლელო. მეათე ლელო დღევანდელ შეხვედრაში, რომელიც დადო თედო ზიბზივაძემ საფრანგეთის პერიგოს მოთამაშემ. თედო ზიბზივაძემ გახსოვს ზაალ არგენტინის ნაკრებთანაც დადო ლელო იქ მარცხენა ფრთიდან იყო მაშინ შეტევა და მაშინაც გამოიჩინა თავი. საიუბილეო მატჩი გახლდათ იგი და აი განმეორებით ნახოთ ახლა ეს შეტევა. Ну ჩვენ ბევრნი ვართ, გერმანელები პრაქტიკულად წინააღმდეგობას ვეღარ გვიწევენ და ისე როგორც ვარჯიშზე, აი ეს ლელო თედო ზიბზიბაძისა გერმანელთა ჩათვლის მოედანზე რეალიზაციას არ ტყავს მერაფ კვირი კაშვილი. ისე ზუსტად დარტყმული 70-3. აი ასეთია დღევანდელ შეხვედრაში ანგარიში, შეგახსენებთ შარშან ჰაიდელბერგში.